გამარჯობა, მინდა მოვიკითხო ყველა ჩემი გამომწერები, ჩემი მაყურებლები. დღეს სპეციალურად გამოვყავი დრო, რომ ამ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით მესაუბრა, იმიტომ რომ ხმას იღებს ისეთი ადამიანები, ნამდვილად არ შემიძლია, სადაც არ უნდა ვიყო, რასაც არ უნდა ვაკეთებდე, ამისთვის არ მომნახო სივრცე და ამ ნაძირლებს არ გავცე პასუხი. თქვენ მოგეხსენებათ ეხლა რაც ტრიალებს საქართველოში, რაც ხდება, რა შედეგებიც მიდის, ეს ცალკე ტრაგედიაა, მაგრამ აი ეს ქოცების ბანაკში ჩამჯდარი გენშტაბის ყოფილი უფროსი, რომელიც იქ ვერანაირად ვერ დაჯდებოდა, რომ არა ბიძინა ივანიშვილის კეთილინება, ვახტანგ კაპანაძეზე მაქვს ლაპარაკი. ეს ადამიანი დღეს გამოდის და იძახის, რომ ახლაო ძალოვნებიო, რასაც აკეთებენო, ეს არისო ომის დანაშაულიო. და აი ეს არისო ისეთი რაღაცაო, მერე რაო შენო შუშხუნას თუ გესვრიანო, ომშიო შეიძლება ტყვიაც გესროლონო, მაგრამ შენ ისეო იმის ისე მოქცევის უფლება არა გაქო, როგორცო სპეცდანაყოფები იქცევიანო. თქვენ ყურადღებას მივაპყრობ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტს. მე იქეთ მდგარ გადაცმულ ნიღბიან ქართველებს, რომელიც ქართველს წაქცეულს თავში წიხლს ჩააზილავს, მე იმის სასარგებლო და იმის გასაправებლად არასდროს არაფერს არ ვიტყვი, მაგრამ შენ რო გენერალი ხარ, შენ რო რაღაცა სტატუსი გაგაჩნია და გინდა რომ უგი იყო თუ არა, ეხლა რაცა ხარ, ყველამ ვიცით, ამ წუთას ვიტყვი ეგ ვინც არის. როგორ შეიძლება ქვეყანაში ომად შერაცხო შინაგან საქმეთა სამინისტროს ქმედება? უკვე ამან ომი დაარქვა. ომი არის, ოღონდ ამათი ძალაუფლების მოსაპოვებლად და თვითონ აი ეს ნაბიჭვარი გენერალი კი არა, ამის ზედმეტი სახელი არის ეგრეთ წოდებული კლიჩკა სინკარა. ამას უძახოდნენ ჯარში სინკარას. და რატო უძახოდნენ იცით ჯარში სინკარას? იმიტომ რომ კოდის სამხედრო ბაზაზე ყაზარმებს ძარცვავდა, სინკარებად შლიდდა და ყიდიდა. და ასეთი კაცი გახადა თინა ხიდაშენმა გენერალური შტაბის უფროსი და კენგოლით ასე ჩამოფხატული შუბლზე მიათრია ქუთაისის პარლამენტში, მის კაბინეტში, მაშინ ჯერ კიდე დანიშნული რო არ იყო თინა ხიდაშელი და თავისი ბიკინი ჩააფარა ბოლომდე თავზე თინა ხიდაშელმა. როდესაც ქალბატონი თინა გახდა მინისტრი, მისი საყვარელი აგლაძე, აი ამ ნაბიჭვარს, ამ სინკარას დააწინაურებია გენერალური შტაბის უფროსის პირველ მოადგილედ, ანუ მის მოადგილედ, თითქოს ხო მინისტრი არ ეხებოდა სამხედრო თანამდებობებს, მაგრამ ესე რა, დაადებიებდა საშოზე თავს, აი ამ ნაბიჭვარს და აკეთებიებდა ყველაფერს, რაც უნდოდა. წაათრია მერე აი ეს ნაბოზვარი და ვაზიანის სამხედრო ბაზაზე კოლგოტკაზე შემოცმული, ელასტიკზე შემოცმული სამხედრო ხებეთი გაიტასავა იქ და ასე მოახურა ამან, შეათბო, რომ ვაზიანის ცივ ჰავას მისი უკანალი არ გაეყინა და ამას უყურებდა პირადი შემადგენლობა, ამას უყურებდა ჯარი და ამაზე დიდი საშინელება კიდე იკადრა და გააკეთა ამ კაპანაძემ ის, რომ კახეთში თინა ხიდაშელის ვიღაცა მოგვარე ნაბოზვრის და თანაპარტიელის გულისთვის 1500 კაცი გადმოაადგილებია არჩევნების წინა დღეს, რომ ხმა მიეცათ. თან როგორ იცი, დირექტივა მისცეს ჯარს, აი ამას მიცემთ ეხლა ხმასო და გააყალბებია არჩევნები და ისე მოაგებია ხიდაშელის ეგრეთ წოდებულ თანაპარტიელს და ისე შეაშვებია პარლამენტში. ეს ხო კიდე ცალკე დანაშაულია და ამის გარდა ამ კაპანაძემ დღეს რო სამხედრო დანაშაულებზე ლაპარაკობს, მისი ნაბოზვარი შვილი ვიღაცა ანა კაპანაძე ავღანეთში დაჭრილ ბიჭებს გააყოლა ამერიკაში, ვითომ მეთვალყურეთ და იმ ჩათლახმა გოგომ ამერიკაში ჰოსპიტალთან მიატოვა ეს დაინვალიდებული და დაჩეხილი ბიჭები და მე ახლა თქვენთვის არ მცალიაო და გაიქცა და რეჰანას კონცერტზე მაგვიანდება, ბილეთი მაქვს ნაყიდიო. აი როგორი კატეგორია იღებს ხმას და ვინ გვყავდა ჩვენ ქვეყანაში გენერალური შტაბის უფროსი და ამას თავი გაანებეთ, ამას რო არ დაჯერდა ეს ნაბოზვარი კაპანაძე ადგა შეიარაღებულ ძალებში და პოლიგონები, რომელიც საწვრთნელი ტერიტორიაა და შეიარაღების გამოსაცდელი და ჯარისკაცების სასროლი ისა რა ქვია ბაზირების ადგილი. ცხვრები საძოვრად გააშვებია მწყემსებს და იქედან ცხვრის ბიზნესი ქონდა და გენერალი კაცი, გენერალური შტაბის უფროსი ცხვრის დუმაში იყო თავშეყოფილი. შენი უსინდისო დედა შევეცი, გამოსათრევი ხარ ფეხით და აი როგორ ხარ, ციხეში ხარ ჩასაყუდებელი. და კიდე ერთხელ არავის არ დავიწყებია ის თინა ხიდაშელის დროს. თინა ხიდაშელმა შეიძლება თავი დაიძვრინოს იმითი, მეო სამოქალაქო პირი ვიყავი, მინისტრი ვიყავი და ჯარიო შენი იყო და შენ უნდა მიგეხედაო. და შენ ბიჭო, ჯარში პირველი კაცი იყავი, პირველი კაცი, გენერალი და გენშტაბის უფროსად იჯექი და პატარა ბავშვები გადაიყვანეს შენი ნათლი მამის ილია ლუტიძის ბაზაზე, აწამეს ეს ბავშვები გართობის მიზნით და შენ ამ ყველაფერს ხელი დააფარე, რა თქმა უნდა, თინა ხიდაშელის დავალებით, მაგრამ ეს ფაქტი ხო დამალე და შენ ლაპარაკობ ვიღაცა იმისი რიგითის კაპრალის სერჟანტის და თუ გინდა იმისი უფროსი ლეიტენანტის ცოდვაზე ქუჩაში? შენ დედას შევეცი, შენ სადაც ახარ და ვინ შენ გისმენს და ვისაც შენ კაცი გონი ხარ ბიჭო. შენ რამე ხო არ გეშლება? ყველა გიცნობს ვინ ახარ, რა ხარ და რა გიკეთებია. და იმაზე საერთოდ საუბარი ზედმეტია ომის მერე, შე ალასანიას ტრაქში შეყოფილო კლიზმა. ომის მერე ყველა დანაშაული რო გადაფარე და სამხედრო გამოძიებას ხელი შეუშალე. სამხედრო გამოძიებას ხელი შეუშალე, ვინც ბიჭები დაყარა, ვინც გვამები მიატოვა, ვინც ცოცხლები გვამებად აქცია, ვინც საკუთარი ჭურვები, არტილერია საკუთარ ჯარისკაცებს დაარტყა ომის დროს თავში, ვინც მილიონების ქონება საჰაერო თავდაცვის ფრონტის მიმდებარე ტერიტორიაზე დაუტოვა მოწინააღმდეგეს, ვინც სენაკის ბაზაზე იარაღი გადააბარა, ვინც წინა დღეს საბოტაჟით ისეთ მანქანებს, როგორიც არის სარაკეტო საზენიტო კომპლექსები, საწვავი აუზები ამოუღო. შენ არ დამალე ყველაფერი, შენ ვის დანაშაულზე ლაპარაკობ, შე დედამოტყნულო. გამოსათრევი ხარ ფეხით, ფეხითა ხარ გამოსათრევი და თავისუფლების მოედანზე აი ესე ხარ დასაყიდებელი შიშველი, მუსოლინივით. მუსოლინივით შენ ნაბოზვარო და გამოძიებაა დასაწყები შენთან მიმართებაში რამოდენიმე მუხლით და ეს ნაბიჭვარი მიდიოდა და ტუსკაძეს ნახულობდა, ეგ ერთი მამუკაა ტუსკაძე, მე იმ კაცზე ცუდს 100 წელი არ ვიტყვი და არ ვიკადრებ არაფერს, პირიქით იმან ბევრ რაღაცასთან მიმართებაში სიმართლეს ხელი შეუწყო, იქ დარბოდა იმასთან და იმას ეუბნებოდა შენთანო თუ იცნობ მეგობრობსო ასეთი კაციო დავით ნემსაძეო და ნუ მაგინებს ეთერიდანო, გაგინებ კი არა გამოსათრევ დედა გაქვს მოსატყნავი. შენ და შენ ყლექალაცოს რაები იკადრეთ ბიჭო ეს? და რაები აკადრეთ ქვეყანას და ახლა თანამდებობა უნდა კიდე და ახლა სუნი იგრძნო რომ ხელისუფლება იცვლება და აბა იქნება კიდე გენშტაბის უფროსად დამინიშნოს ეს ვიღაცა. ქოცები ერთი წამით არ მეცოდებიან. ქოცებო თქვენ დედამოტყნულებო, რაც გითხარით კაპანაძესთან მიმართებაში, შაიშმელაშვილთან მიმართებაში, ამ თქვენ ეგრეთ წოდებულ პროპაგანდისტ გოგა ბარბაქაძესთან მიმართებაში და სხვა ნაბოზრებთან მიმართებაში ყველაფერი ხო აგიხდათ, ხო გეტყვნით დედის ტრაკი, ხო გაიქცა თქვენი გემიდან ეგრეთ წოდებული ვირთხები, ხო მოგაყარეს მიწა, შენ დედა შევეცი, ხო იძირებით მიწაში. თქვენ ბიჭო საცოდავები კი არა, თქვენ ყველაფრის ღირსი ხართ ყველასგან. ყველასგან. აი ეხლა აქ აქტიურობენ ეს ეგრეთ წოდებული პროჭიაშვილები თავდაცვის სამინისტროში ჩამალულები. ამგენთან მიმართებაში აი როგორ შეიძლება კაცმა რამე სერიოზულად ილაპარაკოს. მთელი სანათესაო იმათ ქონდა გადაქცეული თავდაცვის სამინისტრო დაწყებული აი ეს კრიმინალები ეხლა ხალხს რო ურტყამდნენ ქუჩაში, ვის მოუწოდებს ეს ბოზიშვილი, ეს კაპანაძე თვითონ ყავდა ეს შეიშმელაშვილი იქ დამალული ბაზაზე შტაბის უფროსად მისი ნათლი მამის დაქვემდებარებაში და ბავშვებს აწამებდნენ და ხმა არ ამოუღია მაშინ და ხმა რეაქცია არ გაუკეთებია და ის შეიშმელაშვილი ჯარისკაცების დედებს აყენებდა შეურაცხყოფას და ეს ბოროტება რაც ქუჩაში დაინახეთ თქვენ და ვინც შეეხო მოქალაქეებს ყველა მის დაქვემდებარებაში იყო იმ თავდაცვის სამინისტროში. და ეხლა იღებს ეს ხმას და ეხლა უნდა ამას გამჭვირვალობა და ომის დანაშაულზე ეხლა ლაპარაკობს. აი დიდი სარი უნდა გათალონ და ტრაქში უნდა შეგიღონ და პირში რო გაგივა ისე უნდა წამოგწიონ მოედანზე, როგორც დავით აღმაშენებელი აკეთებდა ამას. ეს ჩემი გამოგონილი სასჯელი კი არა, შენნაირ მოღალატეებს და დედამოტყნულებს უკეთებდნენ ამნაირ სასჯელს. ბიჭო, ხმა არ ამოიღო. ხმა არ ამოიღო შენი დედა შევეცი. შენ არ იფიქრო რომ ვიღაცას დაავიწყდი. და შენი ეგრეთ წოდებული გონორის। და შენი ეგრეთ წოდებული იმის, ვისაც ეშინია და ვინც დაგიშინებია აქამდე წადი და იმას და იმასთან გაიტანე თემა. ვიღაცა გამოყლევებულები ყავდა იმაში დაქვემდებარებაში, რა იმაზე ლაპარაკობდნენ, იცი? ძაღლად არ გთვლიდნენ ადამიანს. და იმათ არ გთვლიდნენ და კიკაბიძეები და ვიღაცა ნაბიჭვრები და თუ ვინმეს მისი შვილი მოუტყნია, ყველა თანამდებობაზე დასვა იქ. სიმართლე უნდა ითქვას, კაცო, ყველამ ყველაფერი იცის, მონიტორინგის ქვეშ მყავდა ეგენი წლების მანძილზე. თქვენი დედა მოვტყან, თქვენი და თქვენ დედა შევეცი. აი ხა რა არის, იცი? აი ამ პატარა დეკატას გადავავდოთ რა თვალი. ეგენი ყოფილან ერთი დაჯგუფება. ყოფილან რა, მე ეს ძალიან კარგად ვიცოდი რა. რა მომენტი იყო, იცი? ხიდაშელი, მისი სასტავი ჯარში, ეგრეთ წოდებულ საზოგადოებაში, თეატრში, კინოში, შეხედეთ, არც თეატრია, არც კინოა, არც ჯარია, არც საზოგადოებაა, არც პოლიტიკაა. როცა ერთი ჯიშის ტიპები ქმნიან, აუ, ეს ვინაა, ამის დედა შევეცი, ვიღაცა მეტრაკე ზალიკო ბერგერი მაგინებს. ზალიკო, შენი დედა მოვტყან. წადი თავდაცვის სამინისტროში მოუყევი ხალხს რას აკეთებდი თავდაცვის სამინისტროში ეგრეთ წოდებულ გენერლებთან ერთად. მიდი, მოუყევი, თუ არ მოუყვე შენი დედა შევეცი. ის ტრაქში რო ტყნაურობდით ერთად შენ და კაპანაძის მიერ დანიშნული გენერლები, ზოგი მერე გერმანიაში და ზოგი იმის იქეთ რო გაუშვეს და ზოგი იზორიასთან როა მიკერებული. რა ნიჭიერი ხალხი ხართ, ამის დედა ვატირე, საიდან გამოცხვით ასე, რამ შეგაკავშირათ? დოსტოევსკის არ იყოს, ოხ, ეს მამაძაღლი ტიპები რა მარტივად ერთიანდებიან. თქვენზეა ნათქვამი, თქვენზე. თქვენზეა ნათქვამი. კი, ჩემო კარგო, მეტრაკეები არიან ეგენი ყველა. აბა, იქ იმ შეიარაღებული ძალებიდან კაცები, ვაჟკაცები და ჯიგრები ვინც იყვნენ, ყველა გამოყარეს. და დარჩნენ ესენი და ამათი ანასხლეტები არიან იქ დარჩენილი თუ არა. აუ, თითუ ბიჭო, ეს ბერგერი თავდაცვის სამინისტროს კლიენტურაა რა. საიდან მიკვირდა ხოლმე ამდენი მეტრაკე თავდაცვის სამინისტროში, საიდან იყო? ერთმა ჭკვიანმა კაცმა მითხრა, პოლკოვნიკი კაცი იყო, ე შვილო, შენ კიდე არ იცი რამხელა სიბინძურეში გიწევს ცხოვრება აქო. მართალია იმას გავლილი ქონდა ყველაფერი და მე კიდე გასავლელი, მაგრამ მე დროულად მივხვდი თქვენ ვინც იყავით, თქვენი დედა შევეცი. ეგრეა, ეს არის სიმართლე, ომის დანაშაული, ომი დაიწყო უკვე ქუჩაში, ომი დაიწყო, ომი. და ომად შეაფასა მიმდინარე პროცესები. უკვე დაარქვა ამან ომი ყველაფერს, რაღა უჭირს. ერი თავისუფალია რა, კაპანაძემ ომი გამოაცხადა, თვითონ დაჯდება გენერლად. მხედართმთავრად, შენი დედის ტრაკი მოვტყან შენ. შენ ბიჭო წესიერად როგორ შეიძლება ვინმე მოგმართოს რა? დავით არა ვარ, მე დავითა ვარ, ზალკუტუნა, შენი დედა შევეცი. აი ეს პროჭები თითო რამდენი არიან მთელი უწყებები, მთელი აი ეს ვაჟკაც ბიჭებს გაყრიან და მიიღებენ ამ 21-22 წლის ბიჭებს და კუნთმაგარ ტიპებს და დავაი ესე ეუბნებიან, გააკეთე, გამოიყენებენ პრეზერვატივივით, მერე ანყრიან, აუბედურებენ და იქ ვინც ომი გაიარა და ვინც რაღაცა ნახა და ვინც ამათი შავი და თეთრი და ცუდი იცის, იმათ ამითი დედა შევეცი, ეს პროჭები არასოდეს თანამდებობაზე არ სვამენ, რომ სწორი რეალური შეგრძნება იყოს და შეხედულება იყოს ყველაფრის. აუ, ესენი ვინ ნახე, რამდენი ნაბოზვარი შემოვარდა და აპრავებს. აი ეგენი ლიჟბი ამათ არ შეეხო რა. ერთი კვირის პროგნოზი რა უნდა გითხრათ, ჯიგრებო? პროგნოზი იქნება ესეთი, ქოცებს არა აქვთ აღიარება, არ შეიძლება ამათ ქონდეთ სამოქალაქო აღიარება და ესე ჩაკვდებიან ესენი დედა მოეტყნებათ, მაგრამ აი ეს პროჭიაშვილები ეხლა ვინც აყავს გაბოროტებული, აი კაპანაძის ნაირები, ხიდაშელის ნაირები, დოლიძის ნაირები, ამნაირი თესლები, ეგენი დაიწყებენ ამათ დაკვენას შორიდან ყალბი მეთოდებით და ისინი ადგებიან პატარა ხანში და ამგეთ ამათ დაუდებენ კომპრომატებს და სულ ცოტა ხანში თუ ტრაკი არ გააჩერეს, სისხლის სამართლის საქმეებია ამათ წინააღმდეგ, რომელიც აი თაროში შემოდებული და ამოიღებენ, გამოწევენ ამას და გაუშვებენ ამათ სისხლის სამართალში ძალიან ბევრს. ან რო ჩააყუჩებენ ამ სიტუაციას, მერე გაუშვებენ, პრობლემა არ არის. არანაირი პრობლემა არაა. აი ეს არის. აი ესეთი რაღაცეები მოხდება აქ. ვსო, ეს არის ერთი კვირის პროგნოზი. ეგენი შეეცდებიან ყველაფრის გადაყირავებას და ეხლა რასაც აკეთებს კაპანაძე, ეს არის ჩვეულებრივად. ჩვენი ქვეყნის ომში ჩაქრევის თემის გაправება. ამას უნდა რომ ახლა დაიწყოს სამოქალაქო ომი, რომ მერე თვითონ კომპეტენტური პირი იყოს და კომპეტენტურად მძიმე სიტყვებით ილაპარაკოს, გამიგე? აი ესეთი რაღაცაა. ო, თქვენ ბიჭურებო, თქვენ არ გიცნობდეთ მაინც ვინა ხართ და რა ხართ, ბიჭო. ყველას გიცნობთ. ყველას გიცნობთ. ზალიკო ბერგერი იცავს გამოდებული იმითი რა, ზალიკო შენი დედა შემეცი შენ. თქვენ მოგიწევთ ერთად თავდაცვის სამინისტროში, მე შენ იქნები გენერალი, აი ეს ზალიკო იქნება გენერალი და კაპანაძეს მიუჯდება გვერდში. ცნობილი გენელები, ცნობილი სპორტსმენები, ცნობილი ისინი ხო ყავთ და დაუჯდება ასე გვერდში და ვაჟკაცურად და საბრძოლო სულისკვეთებაზე იზრუნებს ეს ზალიკო ბერგერი. ხო, ტრაქში ტყნაურით იზრუნებს ზალიკო ბერგერი თავდაცვის სამინისტროში. სინამდვილეში რო იცოდეთ, აი ეს ზალიკო ბერგერი. იქ ბევრს ჯობია რა. ზალიკო ბერგერი რო ქვეყანაში იქნება გენშტაბის უფროსზე მაგარი ტიპი, სპორტ წარმატებულ ოლიმპიელზე მაგარი ტიპი, აი იმ ქვეყანას უკვე დედა აქვს მოტყნული. აი ესაა სიმართლე რა. რა შეფასება გინდა გავაკეთო, რამდენ დანაშაულზე გინდათ ვილაპარაკო. გრიფით საიდუმლოები აქვს იმ ჩვენებებს მიცემული, რომელიც მე მიცემული მაქვს პროკურატურისთვის თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე კრიმინალზე, კაცო. აი ეს იყო ტიპი გენერალური შტაბის უფროსი, რომელმაც ყველაფერი დაატორმოზა. ეს უნდა იჯდეს ციხეში არჩევნების გაყალბებისთვის, კაცო. ამას საერთოდ ხმა რაზე აქვს ამოსაღები? შენი აზრით ვინაა საქართველოში სუფთა ადამიანი? ამას ამ შეკითხვას ეტყობა არ მისვამ შენ ისა რა ქვია სერიოზულად, იმიტომ შენ ბიძია თუ მაგ ხელა უნარი არა გაქვს რომ შენ სუფთა და ბინძური გაარჩიო და მე მეკითხები და ჩემ სიტყვაზე გინდა შენ ადამიანებთან ურთიერთობა გქონდეს, ეს სხვა თემაა და თუ ჩემი ავტოპორტრეტის დანახვა გინდა, მე ვისცვლი კარგად და ვისთვლი ცუდად, მაგის სხვა თემა არის რა. არსენა ცუხიშვილის დედა შევთხარე პირში. აი ეგრე ჯიგარო რო წერ მაგ არსენა ხუციშვილი უდედამოტყნულესი კრიმინალი, რომელიც პოლიტიკურ დევნაში არის ჩემი მონაწილე. აი ეგენი ყველა ბიჭო ერთი შაიკა რა, არსენა ხუციშვილს რა ცუხიშვილს რა პრეტენზიები აქვს საერთოდ. მაგას რაც აქვს ნაკადრები იმ რომანა ჯოხაძესთან ერთად და ამ ნაბოზვართან ერთად მილიონების ქონება აქვს თავდაცვის სამინისტროში შეჭმული. აგერ ამ აქვს ტონა მასალა წამოღებული. ტონა მასალა მიდევს წამოღებული, ამგეს 9ჯერ გაასამართლებს ნებისმიერ დროს ხელისუფლება რო შეიცვალოს ეროვნული ხელისუფლებით საქართველოში. არანაირი აზრი ამ აქციებს არა აქვს. ეს აქციები ვერანაირ შედეგს ვერ მოიტანს. ერთადერთი პლიუსი ამ ყველაფერს აქვს ის, რომ ქოცების პოზიციები შესუსტდება, ნაღდად შესუსტდება, ამათი ურთიერთბრძოლა ამათ მიიყვანს სერიოზულ დამბლამდე. აი ეს ექნებათ ამ ყველაფერს, თორე აი ეს თუ რაც სირიაში მოხდა, ისეთი ფორმით თუ საქართველოში არ დაიწყება ხელისუფლების შეცვლა, ეს არის პუტჩი და ეს არის თუნდაც იარაღის ხელში აღებით დაპირისპირება, ქართულ ოცნებას ეგენი სხვანაირად ვერ შეცვლიან. გამორიცხული არის ამ გენს, ამ ეგრეთ წოდებულ გენერლებს, ეგრეთ წოდებულ პუტჩისტებს, ეგრეთ წოდებულ პოლიტიკოსებს, ეგრეთ წოდებულ ხიდაშელ, უსუფაშვილ, ხაზარაძე, ამნაირ ყლეყლე ტიპებს, ხო? ივანიშვილის მოკვლა თანამდებობრივად და პოლიტიკურად არ შეუძლიათ. ეს არის სისულელე. ეს თქვენ არავინ არ დაგაჯეროთ და იმხელა ისა აქვს ივანიშვილს მიღებული, რა ქვია, ბლატები, ვინც არ უნდა დაურეკოს, მაგი იქნება საფრანგეთიდან, ამერიკიდან თუ სადაც გინდა, ერთი სიტყვით შეახსენებს ყველას რა. საქართველო არის სამართლებრივი სახელმწიფო. და აქ მე კი არ ვწვევ ყველაფერს, ეგრეთ წვევს მურუსიძეო ეტყვის. და იმ მურუსიძეს რო დაჭირდეს, კი ყავს ტრაქში ამოსვებული, რასაც უნდა ხვალდაზე სასამართლო სახელით იმას გააკეთებინებს. აი ეს არის. ყველაზეო ცუდ სიძახიო, დათო 126 მეუნება და რა ვიცი ბიჭო, აბა ესა რა ქვია, ცუდ კარგად ვერ ვინ შეცვლის თავსა, ახლად ვერ ვინ იშობს, გაგიგონია ასეთი რაღაცა? ავსა კარგად ვერ ვინ შეცვლის, თავს ახლად ვერ ვინ იშობს უკაცრავად. პროჭი როდის იქნები, იცი? ცუდზე რო იტყვი კაიაო და საზოგადოებას მოატყუებ რა. აი ესაა პროჭობა. რა ვქნა? ვიყავი, ვიმსახურე წლები და ვნახე ესე ეს ხალხი ურთიერთობაში და კრიმინალში და ემაში და ვიცი ვინც არიან და აბა როგორ გითხრა რომ კარგია? თუ რა გინდა ხა ჩავრთო აქედან ისა რა ქვია? და ვილაპარაკო აი ვინ არის კარგი? ხო, არტილერიაში იყო, არტილერიის მერე გენშტაბში იყო ეს წუხიშვილი და უნაბოზვრესი ტიპი იყო, პოლიტიკურ საქმეებში იყო გახვეული ბატონ ლუტიძესთან სატანკო ბაზაზე. და დარბოდა იქ კვირაში ორჯერ, რომ პადნოგი დაედო ჩემთვის და რამოდენიმე ვაჟკაცი კაცისთვის იქ, ვინც ვიყავით სააკაშვილის რეპრესიის შემდეგ აღდგენილი შეიარაღებულ ძალებში. დედა აქვს წუხიშვილს პირში მოსატყნავი და მოუტყნავ კიდევაც ადრე თუ გვიან. და აქედან მივმართავ ახლა ამ ყლეებს ანგენს ქართულ ოცნებას. ოე, თქვენ ყლეებო, ხო მოგეტყნათ დედის ტრაკი? თქვენს ტრაკში ამონავლები როჟები ხო გიკეთებენ ყელზე ყულფს? ხო გეუბნებოდით დედას მოგიტყნავენ თქვა. აი ახლა ადექით, ჩამოიღეთ პროკურატურის მტვერიანი თაროდან სისხლის სამართლის საქმე კაპანაძის წინააღმდეგ, რა არ იცი, არჩევნების გაყალბება. ჩამოიღეთ სამხედრო ბაზებზე არალეგალურად ბიზნესის წარმოება. ჩამოიღეთ სამხედრო ბაზების ინვენტარის ქურდობის საქმე და არ გეშლებათ მაგი, გაისტუმრეთ ის მის ადგილზე. გენშტაბის უფროსად კი არ უნდა დაგესვათ თქვენ ყლეებო, იმიტომ რომ მაგარი ტიპია და ვიღაცამ გვიკარნახა. გენშტაბის უფროსად კი არ უნდა დაგესვათ, ციხეში უნდა ჩაგესვათ. ციხეში იყო მისი ადგილი და გენშტაბის უფროსად უნდა დაგესვათ კაცური კაცი და კაცური ადამიანი და ქართველი კაცი. და ამდენი პროჭობა მის მერე არ იქნებოდა. თინა ხიდაშელის დროს გავიდა თავდაცვის სამინისტროდან ინფორმაცია და მიაწოდეს რუსებს ვეტერანების შესახებ, პირადი შემადგენლობის სიების შესახებ. ვინ მიაწოდა? ვინ იყო გენშტაბის უფროსი? კაპანაძე იყო გენშტაბის უფროსი. დასაჭერია კაპანაძე. აბა რა არის? ისეთი დანაშაულები ჩამოვთვალე მე ნებისმიერ, აი ნებისმიერ მათგანზე რა, ერთი 4-5 ბრალდება ხო დავდევი რა. აბა გაბედოს ვინმემ და თქვას რომ ეს ფაქტი ტყუილია. ეს ჩემი მოზღაპრული ფაქტები კი არ არის, კაცო. პროკურატურაში ეს საქმეები სისხლის სამართლის ნომრებით დევს და ზოგს რიფიც საიდუმლო ადევს, კაცო. ზოგს კი არა უმრავლესობას. მოხსენით ეს გრიფები, გაასაჯაროეთ, მიეცით ამას სამოქალაქო მსვლელობა, შეუყვანეთ მუხლში საქმე და მოუთხანით დედის ტრაკი. თქვენ მაგი გეშლებათ როგორ კეთდება? და თუ მაგას არ გააკეთებთ, მოგიბრუნდებიან ცოტა ხანში და მოგიტყნავენ დედის ტრაკს, გაგიკეთებენ გადატრიალებას. და როგორ გადატრიალებას? იცი მე რო ვიძახი რომ არა ამგენს არ შეუძლიათ და იმას არ შეუძლიათ და ამას არ შეუძლიათ. აი ამგენს ვინც იჯდა თავდაცვის სამინისტროში მაღალ თანამდებობებზე, სრულიად ჰქონდათ ინფორმაცია სად ინახებოდა სააკაშვილის რეჟიმის მიერ გადალახული იარაღი. არც ერთი საცავი ხელმოკიდებული არ არის. მეტიც, არც ერთ საცავზე არ არის გადაწყვეტილება მიღებული, რომ დეკლარირებულად ამოღებული იყო თუ რაღაცა პოლიტიკურად არ ჭირდებოდათ რაღაცა თემების ამოწევა, მათ შორის ალასანიას დროს ისეთ რაღაცეებს მოკიდეს ხელი და ამოიღეს, წინასწარ რომ ხალხს ჰქონდა განცხადებული, აგერ გვიწყვია სახლში და მოდით წაიღეთ ეს იარაღიო და მერე იქედან პოპულიზმი შექმნეს. მაგრამ რაც იყო ამოსაღები, ისინი მიწაში ყრია და ეს ყველაფერი იციან კაცო ამ კაპანაძეებმა და იმგენმა. ეს კაპანაძე უნდა იჯდეს ახლა პროკურატურაში და უნდა იკითხებოდეს აი ასეთ საკითხებზე. არჩევნების გაყალბება, ბავშვების წამება, ბიზნესი თავდაცვის სამინისტროში, პლუს ამას მატერიალური ქონების განიავება, სახელმწიფო ქონების პრემიები, ასე შემდეგ, ნეპოტიზმი მის შვილთან მიმართებაში ჩადენილი კრიმინალი და ასე შემდეგ. და საიდუმლო საქმეებზე, რაც იყო 2008 წლის ომის გამოძიება, რაც ამ დედამოტყნულმა ბევრს დააფარა ხელი და დააწინაურა თანამდებობებზე, იმაზე უნდა იკითხებოდეს ეს ნაბიჭვარი. ეს იყო ეს ომის მერე ამ ეგრეთ წოდებული ნაცმოძრაობა რო წავიდა ემიდან ხელისუფლებიდან, პირველი გენშტაბის უფროსი ეს იყო. ამან გადაულესა ყველაფერი ლამაზად. და იმა თანამდებობაზე ეხლა უნდა მოbrunება და იმას იტყობს რა, უნდა რა, ბიჭო, უნდა ეგ თანამდებობაზე ჯდომა უნდა რა, რა პრობლემა არის. პირადად ამყავს ნანახი ეს დედამოტყნული და ნალაპარაკები ვარ პირადად ამ ბოზიშვილთან. რო არ ვიცოდე ვინ არის, კიდე სხვა თემა არის. ამოსათხრელია მიწიდან. მაგარი უზრდელი ვარ კი არა, დედები გაქვთ ბიჭო მოსატყნავი. სისხლზე გაგვიყვანეთ ხალხი ამდენ და მთელი შეიარაღებული ძალები და დაასუსტეთ მთელი შეიარაღებული ძალების სულისკვეთება. დილიდან საღამომდე ყლე უნდა გედოთ პირში თქვენი დედა თქვენ გონია ლამაზი ენით დაგელაპარაკებით? რამდენი პოლიტიკური დევნილი, რამდენი დევნილი, რამდენი არასწორად ჩაქოლილი, რამდენი გაუბედურებული, რამდენი გაყრილი, რამდენი ბანკების ტერორში დატოვებული. რამდენი თავდაცვის სამინისტროში სული დატოვებული ჯარისკაცი, რო არ მიაწერდით იქ მოკლავდით თქვენი დედოვშინით ამ ახალგაზრდა ბავშვ ბიჭებს. ზოგი კვდებოდა, იმიტომ რომ საკუთარ მოვალეობებს არ ასრულებდა, არ ასწავლიდით საყარაულო წესდებას, იარაღთან მოპყრობას და ვარდებოდა ეს იარაღი და ზოგი მეგობარს არ ტყამდა თავში, ზოგი თვითონ ირტყამდა, ზოგს კლავდნენ იქ და მერე იარაღი გავარდა იქ შემთხვევით და არავინ არ იყო და თავში მოხვდა და აბა ჯარის ღირსებას ხო არ შევარცხვენთ და თქვენი დედა მოვტყამ, თქვენი ბიჭო, თქვენ დღეს ხმას უნდა იღებდეთ დანაშაულზე, ვიღაცა ქუჩაში ნიღბიანი გადაცმული კაპრალი რო დგას და იმას იქედან თქვენი მეგობარი ვიღაცა დედამოტყნული რო ეუბნება, ეს გააკეთე და ის გააკეთე. წადი და იმაზე ილაპარაკე, გომელაურზე ილაპარაკე. წადი და იმაზე ილაპარაკე, იქ შენი მეგობარი რო იყო თავდაცვის სამინისტროში და ოპერატიული სამმართველოს უფროსად რო გადმოიყვანეთ შინაგან საქმეთა სამინისტროში, რაც მე დედა მოგიტყანით და გამხილეთ ბავშვების წამებაში, ადგილებზე რო ჩაანაცვლეთ, დღეს თავდაცვის სამინისტროში ზია, ხვალ შინაგან საქმეთა სამინისტროში გადმოჯდება. ეგ არის. გიცნობთ, დიდი ხანია გიცნობთ, ნანახი სურათები ხართ. მე ეხლა ამ თემაზე მეც ამ წუთას საუბარს არ გავაგრძელებ. მე ეს მესიჯი მინდოდა გამეკეთებია ამ პროჭებისთვის რა. და დანარჩენი ეხლა მერე დანარჩენი ამ ყველაფერთან მიმართებაში გაგრძელდება საუბარი. კაპანაძე არის სერიოზული მწვალებელი, სერიოზული წურბელა. აი კაპანაძე სუსის კადრები კი არ ყავს მარტო იქ მოყვანილი კუდი, ეგრეთ წოდებული სოდი. მე შენ რატო წადიო გემუქრებოდნენ? მემუქრებოდნენ ძმაო, კი არა, თავზე დამესხნენ მოსაკლავად და რა ვიცი, ოფიციალურად თავდაცვის და უშიშროების კომიტეტიდან, თავდაცვის მინისტრიდან დაწყებული ყველა ჩემზე ნადირობდა. რამდენს გაუძლებდი ბიჭო ერთი კაცი. აქ რო ახლა დღეს პროჭკუა პატრიოტები რომ წეს, რატო წახვედი, რატო წახვედი? კი არა, წავედი, იძულებული გავხდი უკან და მიხია. ტაქტიკურად დავიხიე უკან, სიტყვით კი არ დავიხიე უკან, ან საქმით კი არ დავიხიე უკან. მე რო ეს ნაბიჯი არ გადამედგა, გამიგე? მე იმ ფრონტის ხაზზე რო დავრჩენილიყავი საქართველოში, ხო? ხო დამესხნენ თავზე, ხუთ კაცთან ერთად, თავისი გადამღებით, თავისი ჟურნალისტით, თავისი ადვოკატით, სად გინახია კაცთან საქმის გასარჩევად მიდიოდი ადვოკატით, ჟურნალისტით და ტელეგადამღებით. თან უნდოდათ, რომ რაღაცა კონცერტი შეექმნათ ჩემგან რა. კარგად გიცნობთ, ზეპირად გიცნობთ და ზედმიწევნით გიცნობთ ყველას რა. თქვენ ოპონენტთან, ქართველ კაცთან დიალოგის, ოპონირების ტრაკი რო არა გაქვთ და არც გქონდათ. ეხლა არ მოგწონთ ზოგს ჩემი ლაპარაკი, მაგრამ პარლამენტში როცა გამოვდიოდით და დედას გიტყნავდით იქ ცდილობიანად, თქვენ არც იქ არ მოგწონდათ ჩემი ლაპარაკი და კარები დამიკეტეთ და აღარ მიშვებდით მერე. ქუჩაში ვლაპარაკობდი და თავზე დამესხით იქ ქუჩაში კი და ახლა აქაც აღარ გინდათ ვილაპარაკო? არ ბევრს ვილაპარაკე, ბევრს სიმართლეს ვიტყვი, ბევრჯერ შეგაწუხებთ. სხვანაირად ძმაო როგორ გამოვაჩინო თავი მითხარი? თინა ხიდაშელივით კოლგოტკას ხო არ ამევიცმევ და ხებეს ხო არ წევიკრავ ზევიდან და ხო არ ვიტყვი აგერ თქვენი გენშტაბის უფროსი აგაშენებთ. მე მაქვს ჩემი ღირსება და ჩემი ბრძოლის მეთოდი. ჯერ გაიგე მე ვინა ვარ და რა გამივლია და როგორ მიწვალია და როგორ მოსულ ვარ ამ დღემდე რა. და მერე გამიკეთე ეს კომენტარები და არ არის აუცილებელი ყველგან კომენტარი წერ თუ არ იცი. წადი და იმით დაინტერესდი შენი ქვეყანა ყველაზე სუსტი რო არის რეგიონში აზერბაიჯანი, სომხეთი რო შენზე ძლიერია, თურქეთზე რო არაფერს არ ვლაპარაკობ და ამდენი დედამოტყნულის ხელში თუ დაიწყო რამე კონფლიქტი, ისე გადაგვიბალახებენ ვითომ არაფერი. აი ეს არის პრობლემა. აქ ვხედავ მე სად კი ვარს. აი ამაშია უბედურება.. აი ჩემო კარგებო, მე ეხლა კაპანაძეს მე აქედან ვერ იმას ვუქნი, რა ქვია. და ვერ მიუძღვნი აქედან მთელ იმას, რა ქვია. ეთერს, მაგრამ კაპანაძემ უნდა იცოდეს რა, რომ დედა აქვს მოტყნული ნებისმიერ შემთხვევაში. რა მთავრობაც არ უნდა მოვიდეს და რა მთავრობაც არ უნდა შეიცვალოს, მაგან უნდა იცოდეს, რომ მაგის კრიმინალი ისე ამოტივტივდება ზევით, როგორც ნეხვი და უკვე ტივტივებს. მაგის მიერ ჩადენილი კრიმინალი. ჯერ ძალიან პატარა ფაქტს გეტყვით რა. როგორი ნაბოზვარი იყო, იცი? ჯარში იყო ესეთი დედამოტყნული ცაბაძე, რომელიც უფროსი ლეიტენანტიდან ომის შემდეგ გახდა პოლკოვნიკი. ესეთი დაწინაურება ჯარში არ ხდება. წარმოუდგენელი რაღაცა ერთი წოდებით შეიძლება დაწინაურდე, მაგრამ უფროსი ლეიტენანტი გადაახდეს მაიორს, გადაახდეს ვიცე-პოლკოვნიკს და გახდეს პირდაპირ პოლკოვნიკი, ესეთი არსად აფრიკის ჯარში არ ხდება, აქ გახდა გამიგე? და ეს ნაბოზვარი კაპანაძე ამას ამსახურებდა და აგროვებიებდა პოლიტიკურ ინფორმაციას და 2012 წლამდე ეს დედამოტყნული, ეს ცაბაძე, გიორგი ცაბაძე ჟურნალისტებს, ქართული ოცნების ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტებს თავში წიხლს ურტყავდა, დედას უტყნავდა ქუჩაში. რომ მოვიდა ეს თემა წამოვწიე და ვთქვი, რომ ეს დედამოტყნული იყო პოლიტიზირებული ნეხვი ჯარისკაცი, ბიჭო, რა საქმე აქვს ჟურნალისტთან, გინდა ქართული ოცნების იყოს, გინდა ნაცმოძრაობის, გინდა სუჭუმუჭუ კლუჭუნიასი რა. იცით რა, ერთი დღით გადააყენეს ეს ორი ნაბოზვარი, ვითომ მიზორიამ ჩაატარა გამოძიება, ქართულმა ოცნებამ, კაპანაძემ დაასკვნა, რომ ეს ტიპი ჭირდებათ და დატოვეს თანამდებობაზე რა. და ამის ყველაფრის რატიფიკატორი იყო ეს კაპანაძე. კაპანაძე არის უბინძურესი არსება. უბინძურესი არსება. ესა სისხლის სამართლის დამნაშავე. ამას არ უნდა მიეცეს იმის უფლება სამოქალაქო სივრცეში ისუნთქოს და ვერც ისუნთქებს. ეხლა ვინც ამის ეგრეთ წოდებულ სტატიებს ბეჭდავს, ყველა არის თავის დროზე მის მიერ სუბსიდირებული ნაბოზვარი. ყველა. ან და ყველას სჭირდება მისგან შექმნას რაღაცა კომპეტენტურობის განცდა და რაღაცა ყლეობა, რომ გამოიყენოს მერე ეს პრეზერვატივს რო წამოანცობენ ფალოს, აი ისე რომ იქნებ ქართულ ოცნებას უკეთესად შეუსრიალდეს დუმებში. აი ეს ცხვრის ბიზნესით დაკავებული სინკარების ქურდი, რომელიც ქვეყანაში გენერლად გვიჯდა. ეს გამოყლევებული და წავიდა როგორ იცი, ბოლოს უთხრა ქოცებმა, რომ თუ არ წახვალო სისხლის სამართლის საქმეს აღიზრდებ და დაგიჭერთო. ეს არის ტიპი, რომელიც ხიდაშელს უფლებას აძლევდა იმაში ქართულ ყაზარმებში მეჩეთები გაეხსნათ. მეც მე არაფერს არ ვიტყვი. ეს გამოგონილი არაფერი არ არის, ტელეფონოგრამები ინახება ყველაფერი შეიარაღებული ძალების არქივებში, ნებისმიერ დროს შეუძლიათ ეს გამოძიებას ამოიღონ, მოიკითხონ, რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა, ვინ ჩალიჩობდა ამ ექსტრემისტულ საკითხებზე და ასე შემდეგ. აი ესე. კიდე შემიძლია ამ ყველაფერზე გავაგრძელო, დავამატო, მასალები მაქვს ძალიან ბევრი და ერთ დღეს ალბათ ასეც დავიწყებ ლაპარაკს, დავჯდები, შევეხები მისი შვილის ბიზნესს, რა აკეთა, როგორ აკეთა, კორუფციით, ნეპოტიზმით, რას აკეთებდნენ ეგრეთ წოდებულ ინვალიდების დეპარტამენტში, როგორი არასახელმწიფოებრივი მიდგომები ქონდათ შესყიდვებზე, როგორი დასაქმების პოლიტიკა ქონდათ ალასანიას პარტიის წევრებზე, როგორ გენერალურ შტაბში ნიშნავდნენ გამოუცდელ პატარა ბიჭი-ბუჭუნიებს, იმიტომ რომ ალასანიას პარტიიდან იყვნენ, ერთი დღე რო ჯარში არ ქონდათ დროშებს ნამსახურები და ამ ესეთი ყველაფერი სიებითა მაქვს მე და ყველაფერი ხდებოდა აი ამ დედამოტყნულის რატიფიკაციით და ხელმოწერით. ეს კლოუნი, ეს კლოუნი. კილერი რო გამოგიგზავნონ მაგ რა შვები, გამოგზავნონ. გამოგზავნონ ჯიგარო. გამოგზავნონ. კაცი ღირსებით უნდა დაიბადე და ღირსებით უნდა მოკვდე. აი ამის თქმა შემიძლია მე თქვენთვის მხოლოდ რა. რაც უნდათ ის გააკეთო. ვსო. მეც მე ვერაფერს ვერ გეტყვით რა. მე შიში არა მაქვს. შიში მაქვს მარტო იმისი, ჩემი მოვალეობები ვერ შევასრულო. ჩემი ღმერთის, ჩემი ოჯახის და ჩემი უფლის და ჩემი სამშობლოს წინაშე პირველ რიგში რა. აი ეს არის და ეს არის. აი ამის თქმა მინდოდა მე. ეს ხარება საიდან მოათრიავს? გაანებეთ თავი ჯიგრებო, ამ ხარება იქნება თუ ეს იქნება, რა ქვია, გოგია იქნება, არ შეიძლება ასე ადამიანებზე გამოკიდება, ესენი არის ამათ მიერ შექმნილი რაღაცა საფრთხობელები. არავინ არ არის კაცო ის ხარება, ჩვეულებრივ ნაცმოძრაობის რეჟიმი იყენებდა, როცა ჭირდებოდათ მერაბიშვილს ორი გვამის და სამი გვამის შექმნა,. ერთ-ერთი ჩვეულებრივ ნეკათითი იყო ფეხზე რა. მეტი არავინ არ ყოფილა ეს ხარება. ეს ხარება ქართულ ოცნებაშიც და ნაციონალურ მოძრაობაშიც კიდე ყველაზე პატიოსანი კაცია ესა ტექნიკური შემსრულებელი და მეტი არავინ. ოღონდ მართლა გეუბნებით რა ამას. პრობლემა არის აი ამ ნაბოზრებს, როდის იყო ბიჭო ჯარისკაცს ეკითხებოდა ომის დანაშაული, ომის დანაშაული ეკითხება გენერალს. ჯარისკაცი მიდის ასრულებს კი იმა ყველას მორალზეა საბოლოო ჯამში ყველაფერი, მაგრამ არავინ არ არის ეს ხარება აი თქვენ თვალში გადიდებული ისა რა ქვია ბეწვი არის დირეთ რა. საერთოდ არანაირი აგრესია არ მჭირს ამ გამოყლებებულ ტიპზე. მე მაგას რო უყურებ ამ ხარებას, მე გეფიცებით, ახლა ძაღლს ქუჩაში უფრო დიდი ინტელექტი აქვს, იმას რა ქვია მაწანწალა ძაღლს, ვიდრე ამ ყლეთავას რო შეხედავ რა. როგორ შეიძლება ამაზე სერიოზული აქცენტი გააკეთო? თქვენ მართლა გგონიათ, რომ შეიარაღებული ძალების ან ძალოვანი უწყებების ჩამოყალიბებული სპეცსტრუქტურის თანამშრომლები იქნება ეს შინაგან საქმეთა სამინისტრო, უშიშროებათა თავდაცვის სამინისტრო ისეთი დაბალი ინტელექტის არის, როგორც ვიღაცა ხარება? არა, ჩემო კარგებო, თქვენ არ გინახიათ სერიოზული პერსონები, ისინი არიან სახელმწიფო მოღვაწეები. ნებისმიერი თავდაცვის სამინისტროს, უშიშროების სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიცერი, ის არის სახელმწიფო მოღვაწე. სამწუხაროდ რო თქვენ არ ქონიათ ასეთ ადამიანებთან ურთიერთობა. ესეთი ხალხი ახლა ვისაც მე ვიცნობ სერიოზული სწავლის და განათლების პატრონი, ვისაც აქვს მართლა წლები ნამსახური ამ უწყებაში, ან მუშაობს ისრაელში ვიღაცას რაღაცა არალეგალურად იმალება ქარხანაში, ან წასულია იტალიაში ვიღაცის მიწას თოხნის იქ, ან რაღაცა იქ რო დადიან იქ რაღაცა ბალკონების მკეთებლად არის შემძვრალი პოლონეთში და ასე შემდეგ რა. აი ეს არის სიმართლე. და დარჩენილი არიან ეს გამოყლებებული ტიპები და ჯერ შეხედეთ დააკვირდით ამ ხარებაზე არც მინდა ვილაპარაკო, მაგრამ კაცი ორ სიტყვას რო იტყვის იმის ინტელექტში არც კი ვიცი ეს ხარება ვინ არის, დედაბუდიანად ვიცი ვინ არის, მაგრამ იმდენად ნულოვანი პერსონაა, საერთოდ არ მიღებს მაგაზე ლაპარაკი. აი ეს ხუციშვილები, აი ეს კაპანაძეები, ეს ლუტიძეები, ეს შაიშმელაშვილები, აი ეს კუდის სასტავი ვინ და სოდის სასტავი ესენი. მაზმიაშვილები, მარდმიაშვილები, გვარგადაკეთებული პროჭიაშვილები რა, ესენი არიან, იცით რამდენი არიან? სიები არსებობს კაცო ამისი. და თქვენ ამაზე წარმოდგენა არა გაქვთ. და ესენი ყველაფერი არის, აი ყველა თითოეული ნაბოზვარი თანხმდებოდა აი ამ კაპანაძის ხელზე. და ერთი გამოდით და ერთი დაუსვით შეკითხვა იმ კაპანაძეს, აი ეს დედამოტყნული შაიშმელაშვილი წლების მანძილზე როგორ მსახურობდა მის დაქვემდებარებაში და როგორ დამალეს სამხედრო ბაზაზე ბავშვების წამების ფაქტი და როგორ აყენებდა პერმანენტულად ჯარისკაცის დედას შეურაცხყოფას და როგორ ცადა ჯარისკაცმა სუიციდის ფაქტი და იქ ჩემი მეგობარი რო არ ყოფილიყო და ავტომატის ლულა რო არ გამოეღო პირიდან როგორ მოიკლავდა კაცი საგუშაგოზე თავს. თქვენ ამაზე ილაპარაკეთ. რამდენი ერთი პატაკი მიგვიტანია, რომელიც სუიციდის მცდელობას ეხებოდა და არც ერთ სისხლის სამართლის მსვლელობა არ მოყოლია. ყველგან ჩვენ ხო არ გავწვდებოდით ერთი და ორი კაცი. სადაც მივეწიე იქ ხო მოვთხარეს არეველა. რო ვლაპარაკობ რაღაცას, ვლაპარაკობ ფაქტებით და ვლაპარაკობ მტკიცებულებებით თუ რა. გავლით კი არ ყოფილა, შეიარაღებულ ძალებში განავალი კი არ ყოფილივარ მე. განავალი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა. განავლები არიან ესენი. ოფიცერს, რომელსაც ჯარისკაცი სამწყობრო მოედანზე ხებეს ეგრეთ წოდებულ პიჯაკს შემოახებს სამხედრო სამოსს ქვია ხებე და ცხვირით ათრევს სამწყობრო მოედანს, ის როგორც ოფიცერი მკვდარია, არათუ როგორც შტაბის უფროსი. აი ესეთი ტიპი იყო ეს შაიშმელაშვილი. აი ესე ურტყამდა საკუთარი პირადი შემადგენლობა მაგას. იმიტომ რომ ავტორიტეტი არ ქონდა. და მერე ესეთი ტიპი გადაიყვანეს შინაგან საქმეთა სამინისტროში და გეგმავდა ხალხის ცემას ქუჩაში. თვითონ იმალებოდა 20-21 წლის ბიჭების უკან და მერე რომ მიხვდა რომ დედა ქონდა ბოლოს და ბოლოს მოტყნული, ადგა დაწერა განცხადება და წავიდა. რა მარტივია რა, განცხადება დავწერე, წავედი და პასუხისმგებლობა მოიხსენე. როცა 50-ზე მეტი ადამიანი რეანიმაცირებულია და როცა ზოგი კომატოზურ ძილშია და როცა ამხელა პრობლემები შეიქმნა და როცა ქართველმა ქართველს დაარტყა და ქუჩაში სისხლი იღვრება. გენერლები, ოპერატიული დანაყოფების უფროსები და დაძდევხართ ქუჩაში ვიღაცა გამოყლებებულ ხარებებს და უფროს ლეიტენანტებს და მასკა ასე ეკეთა და სელფი ისე გადაიღო და ჩამოყალიბდით რა. სწორი მიმართულებებით ისწავლეთ შეკითხვების დასმა. ესე მარტივი არ არის. ეგრე. რაც შეეხება კილერს და იმას აქ წერდნენ. თუ ვინმე რამე შეეცდება, ეს არ არის საქართველოს ხელისუფლება, აქ არის საფრანგეთი და ისეთი ადამიანებისთვის, ვინც ესე ტერორისტულ აქტებს თავდასხმებს და პოლიტიკური დევნილების მიმართ სიცოცხლის მოსპობის ოპერაციებშია ჩართული, მარსელში არსებობს ისეთი ციხე, სადაც ასეთ ადამიანებს სამუდამოდ სვამენ და შეგუეთ მაგისთვის, თუ ვინმე ხელს მოაწერს მაგისკენ და დანარჩენი ეხლა მე არავის არ დაგრჩებით უპასუხოთ რა, დარტყმა მორევაზია სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მე საქართველოში ერთ ორ კაცს კი არ გამოუქცევი ვარ. ანუ ვიღაცის ხელის მოქნევის კი არ შემშინებია. მე მებრძონდა სისტემა. ერთი კაცი სახელმწიფო რო ქვია მოძალადეთა სისტემასთან ყოველთვის წააგებ. და სამხედრო თუ ხარ სტრატეგია იცი და შეხედულება სწორი გაქვს იმ ბრძოლის მონაკვეთის სიუჟეტზე, ხო? უნდა მიიღო ისეთი გადაწყვეტილება, შენ დამარცხებული არ აღმოჩნდე. ომი ეს არ არის დღევანდელი და ხვალინდელი. ბრძოლა შეიძლება იყოს ერთ დღეში დაწყებული და დასრულებული. თუ ომს იწყებ, ხანგრძლივ პერსპექტივაში უნდა გქონდეს გეგმა როგორ დაამარცხო. და ქართულ ოცნებას დამარცხება არ უნდა. თავისი არაბუნებრიობა მოსპობს ამას. და აი ამ პატარა ნაბიჭვრებს, რომლებიც ქართული ოცნების ანასხლეტები არიან და იბრძვიან ხელისუფლებისთვის, ამათ მოსპობთ თავიანთი კრიმინალი. აი ამის თქმა მინდა, აი კარგი ნათქვამია ერთი ყველაო ხელისუფალი დამარცხებულია, ვერავის ვერ უშველის ხელისუფალს ველანაირი არმია თუ ის მისი ცოდვების მონა არის. აი ესეთი ხა რა არმიამ უნდა დაიცვას კაპანაძე, როცა ის მისი ცოდვების მონაა და კრიმინალია და სინგარების ქურდია და მამაძაღლია და მაიმუნია. ამის თქმა მინდა. აკეთოს და იჯდეს და წეროს და იმას ქნას, რა ქვია, ილაპარაკოს რამდენიც უნდა, მაგი არაფერს არ ნიშნავს ბატონებო, საერთოდ. აი ამის თქმა მინდა და მე კაპანაძე აქედან ჩვენგან ელოდეს კიდე ელოდოს სათანადო პასუხს ამასთან დაკავშირებით. მე არა ვარ იმაში, რა ქვია, ჩელიაბინსკში. მე აგერა ვარ საფრანგეთში. ვცხოვრობთ ამ ქვეყანაში, სადაც არის ევროპული სასამართლო. ჩემი საქმე წარმოებს იქ საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ, მათ შორის პოლიტიკურ დევნას ვედავები კაბანაძეებს, ხიდაშელებს, ამ ნაბოზრებს ყველას და მიღებული მაქვს პოლიტიკური დევნილის სტატუსი ოფიციალურად. და რა ვიცი, აბა წადით და ებრძოლეთ სიმართლეს. თქვენ ხო მაგრად გაგისწორდებოდათ, რომ მე ვიყო ჩელიაბინსკში, ვიქნებოდი რუსების აგენტი თქვენ თვალში და როგორც ესე ნათლავდით ადამიანებს, მაგრამ არ გაგიმართლათ. ევროპაში ვცხოვრობ და ნაღიარები ვარ, სხვათა შორის, თქვენ განდევნილი. და ვლაპარაკობ სიმართლეს და ვისაც არ მოგვწონთ, აი აგერ მაკოცეთ ერთ ადგილზე რა. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მე ყველაფრის მიღმა მე ქართველი კაცი ვარ კაცო. და კიდე ერთ რაღაცას გეტყვით რა. ვისაც არ მოგწონთ ეს ჩემი ლოგიკა ამათთან მიმართებაში, ჩემი ტერმინები შერჩეული, ხო? ადექით და გადართეთ რა, ნანუკას შოუს პასაჟირები მე აქ ამჭირდება. და კიდე ბოლოს დავასრულებ რა, ქრისტეს სიტყვებით დავასრულებ. თუმცა მე ღმერთო უფალს როგორ შევედარები, მაგრამ მაქვს იმის უფლება, რომ ავიღო მაგალითი, ღორებს მარგალიტებს არ უყრიან. და თქვენ თუ გონიათ კაპანაძეები, ხიდაშელები და უსუფაშვილები ღორებზე მეტად უკეთესი, ძალიან შემცდარ ხართ. მადლობთ.